მათქულიანი შეფასები თუ ამას ვაფასებთ. დღეს ვინც გადალახავს 70%-იან ბარიერს, შემდგომ დაგვესწრებიან იუსაიდის და ზრდა, რომელიც ამ პროექტს აფინანსებს და ტურიზმის აგენტო და წარმომადგენლები, რომლებიც იქნებიან ასევე რეკომენდატორები. ძალიან დიდი რესურსი გავეჩნია იმისთვის, რომ სამცხე-ჯავახეთი იყოს წარმოდგენილი როგორც ძალიან საინტერესო რეგიონი და მე ამაში ძალიან დიდ პოტენციალს ხედავ. Თუ გამიმართლა და ამერჩიეს ეს ამოსულებრ დირექტორად მე შევეცდები ყველანაირად, რომ ჩემ გუნდთან ერთად და კერძო გასაჯარო სექტორთან ერთად გამოხორციელებული ყველა ის ამუშავები, რაც საჭირო იქნება დიაგნოსტიკისთვის.